ერთხელ ვიყავი, გამოფენა იყო, არ მახსოვს ვატო ძერაძემთან თუ რაღაცა თანამედროვე არტი ქართული რა. ნუ იქ რო შევედი რა, ეხა იქ ვხედავ რომ მაგალითად ხის ძველებურ ტელევიზორში ჩართულია გემი რომ მიდის და ზუზუნებს და ეს კი არ გესმის, უნდა მიხვიდე ყურსასმენები გაიკეთო და ისე უყურო უბრალოდ გემის ზუზუნს. იქით მატარებელი მიდის და რაღაც სილუეტი შეხდება ამ მატარებელში და ჩქარ-ჩქარა მეორდება ერთი და იგივე ლუპზეა და გადააგდე შენი სენტიმენტები და ხო ხვდები, ანუ შევდივარ ამ სამყაროში, ხო გონზე არა ვარ, რა ხდება და ბიჭო მერე ვხედავ რომ რაღაცა ნახატივით არის პოსტერი, ოღონდ აი პოსტერის სახით არის გაკრული. და მომძვრალი ეგ თითქოს რა, ანუ აი ჭიკარტი რომ მოძვრეს და რომ ჩამო ის და მივდივარ რომ მეთქი ეხა გავასწორო, იმიტომ რომ ვიცნობ ეხა რა, მეგობრებთან ვარ მისული, კაც ჩემ მეგობრების გამოფენა. მეთქი მივაკრავთ რო რაღაცა და მოდის ის და რას აკეთებ? ნიკუშა ერთი, მეთქი რა იყო ესე ჩემო, რა ვი, მეთქი არა ეგ ჩანაფიქრი ეგეთი იდიოტი, ანუ ბოლოს ვეღარ ვტოკდებოდი, იმიტომ რომ მეგონა რომ ერთი დიდი რაღაცა არტი იყო ხო ესე? ყველაფერი არტი იყო და მეც მონაწილე ვარ და ეს წნეხი წამომივიდა რომ აი რაღაცა არ როგორ გავიარო და სად გავიხედო თუ რაღაცა რაღაც.